ჰყავს ასამდე აღსაზრდელი და ვაკმაყოფილებთ შინაგან საქმეთა სამინისტროს საქართველოში არსებული ყველა იმ ნორმატივებს, რომელიც არსებობს. მოდი დავათვალიეროთ მაშინ. კი ბატონო. რამდენად არის სტანდარტების მიხედვით? მომდამდეთ. პირველ სართულზე რა ხდება? კი ბატონო, მომდამდეთ. ეს არის მთავარი ცენტრალური შესასვლელი ეს პირველი სართულის და მინდა აღნიშნო რომ ცენტრალურ შესასვლელთან ერთად ჩვენ გვაქვს სათადარიგო გასასვლელები ყველა სართულზე. ასევე გვაქვს როგორც აღნიშნე ცეცხლმაქრი, ასევე გვაქვს ვულკანი, რომელშიც შეერთებულია წყლის ჭავლი, ეს არის 20 მეტრიანი თოკი, რომლის საშუალებითაც ხდება ხანძრის შემთხვევაში, აქ არის წყლის მთლიანი ნაკადი და ყველა ოთახს მიეწოდება ეს წყალი. ეს არის სათადარიგო შესაძლებელია. ყველა სართულზეა, კი, შესაძლებელი. ეს არის სათადარიგო გასასვლელი, როცა ხანძრის შემთხვევაში აქედან შეგვიძლია გასვლა. ჩვენ განთავსებული ვართ სამ სართულზე. აქაც ხანძარსაწინააღმდეგო აბრა გვაქვს, აქ არის ცეცხლმაქრი, რომლის გამოყენება თითოეულმა პერსონალმა იცის და 6 თვეში ერთხელ ჩვენ გავდივართ სპეციალურად საევაკუაციო და საევაკუაციო პრაქტიკას ცეცხლმაქრების გამოყენებისათვის. გვაქვს სახანძრო სამაშველო გასასვლელი, რომელიც არის ფოსფორის და ანუ ელექტროენერგიის გათიშვის შემთხვევაშიც ეს სანათები ანათებს, რის შესაბამისად ადამიანს შეუძლია გზა გაიკვლიოს ადვილად. სიბნელეში, კი, ასევე გვაქვს ყველა ოთახებში ჭერზე დამონტაჟებული ხანძრის საწინააღმდეგო უკაცრავად ხანძარსაწინააღმდეგო დეტექტორები, რომელიც კვამლის აღმოჩენის შემთხვევაში აინთება წითელი ღილაკი, ჩაირთვება ავტომატურად სიგნალიზაცია და მოვა სპეციალური დანაყოფი სამსახური. ყველა სართულზე, ყველა ოთახში ჭერზე არის დამაგრებული. ასევე მეორე სართულზეც გაგვაჩნია სათადარიგო გასასვლელი, რომელიც შემიძლია გაჩვენოთ. მეორე სართულიდან გავდივართ. მეორე სართულიდან გავდივართ გვერდით შენობაში. გვერდით შენობაში არის სხვა კომპანია განთავსებული, ხო? კი. ანუ იმათთან შეთანხმებით არის? შეთანხმებისამებ, კი ბატონო, ჩვენ გვაქვს უფლება. რა თქმა უნდა, დიახ, იგივე შემთხვევაში, კი. მიუხედავად იმისა, რომ კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ კანონი ჩვენ ამას არ გვავალდებულებს და არ გთხოვს, ჩვენი კეთილინებით, ჩვენი კეთილი სურვილით ყველა მაქსიმალურად დაცული გვაქვს ეს სტანდარტები და ვცდილობთ, რომ ვიყოთ უსაფრთხო გარემოში და უსაფრთხო გარემოში იყოს ჩვენი აღსაზრდელები. მე ვფიქრობ და ჩემი სუბიექტური აზრია, რომ აუცილებლად უნდა მოწმდებოდეს ყველა კერძო სექტორი, რომ სავალალო და ფატალურ შედეგამდე ჩვენ არ მივიდეთ, ისევ ჩვენი და ჩვენი ახალგაზრდობის უსაფრთხოებისთვის.